მოგესალმებით, მე გახლავართ არჩილ მამულია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტი და წარმოგვიდგენთ ვიდეო ლექციათა ციკლს თემაზე ლიზინგი. მსოფლიო ეკონომიკური წინსვლის კვალდაკვალ სულ უფრო და უფრო საჭირო ხდება მოქნილი ბიზნეს სამართლებრივი ინსტრუმენტების შემოღება ან უკვე არსებულთა გათანმედროვების საკითხი. ლიზინგის ინსტიტუტი და მისი გამოყენების პრაქტიკა, რომლის ნიშნები ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე 2000 წლით ადრე უძველეს შუმერულ ცივილიზაციაში შეინიშნებოდა, დღეისთვის ფართოდაა გავრცელებული მთელ მსოფლიოში, როგორც ფინანსირების იაფი და ეფექტური საშუალება. არაერთ ავტორს აქვს განხილული ლიზინგის როგორც ფინანსური ინსტრუმენტის როლი იმის გასაგებად, თუ რატომ არჩევენ კომპანიები თავიანთი აქტივების დაფინანსებას ლიზინგის და არა სესხის საგნებავთ რომელიმე სხვა ფინანსური ინსტიტუტის მეშვეობით. ლიზინგს ხშირად მიმართავენ როგორც დაფინანსების იაფწყაროს, განსაკუთრებით ისეთი ახალი მცირე საშუალო კომპანიები, რომლებსაც მოგების დაბალი დონე, მაგრამ ზრდის მნიშვნელოვანი შესაძლებლობები გააჩნიათ. წინამდებარე ლექციის ფარგლებში შევეცდები უფრო ახლოს გაგაცნოთ ზემოაღნიშნული ინსტიტუტის არსი და მნიშვნელობა, ასევე გავაკეთებთ მოკლე ექსკურს ისტორიაში და გამიხილავთ თანამედროვეობას. საიდან წარმოიშო ლიზინგის იდეა? სალიზინგო გარიგებების ნიშნები ჯერ კიდევ ანტიკურ შუმერულ ცივილიზაციაში შეინიშნებოდა. თიხის ფილები, რომლებიც უძველეს შუმერულ ქალაქში იქნა აღმოჩენილი, შეიცავენ ინფორმაციას ზემოაღნიშნული ინსტიტუტის შესახებ, რომელიც იმ დროისთვის ძირითადად აგრარულ ხელსაწყოებთან, მიწასთან, სარწყავ არხებთან და მეცხოველეობასთან მიმართებაში გამოიყენებოდა. სინდიდრე გამოყენებაშია და არა საკუთრების უფლებაში. ეს სიტყვები არისტოტელეს ეკუთვნის და დაახლოებით ჩვენს წელთაღრიცხვამდე 350 წლით თარიღდება. სწორედ ამიტომ ისტორიკოსთა ნაწილი თვლის, რომ ლიზინგის იდეა შესაძლოა დასაბამს სწორედ არისტოტელეს ხანიდან იღებდეს. აღნიშნულს არეთანხმება ინგლისელი ისტორიკოსი და მწერალი კლერკი, რომელიც ამტკიცებს, რომ ლიზინგი არისტოტელეს პერიოდამდეც არსებობდა და მისი ნიშნები ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე 1700 წელს ბაბილონში მეფე ჰამურაბის მეფობის პერიოდში შეინიშნებოდა, რაც დასტურდება ჩანაწერით ჰამურაბის კანონში. ანტიკურ ხანაში ლიზინგი მიიჩნეოდა ერთადერთ ეფექტურ და ხელმისაწვდომ საშუალებად ქონების გაცემა მიღებისათვის, რომელიც ასევე ცნობილია, რომ რომის იმპერიამაც კივე შეძლო გვერდიაო ლიზინგის და მასთან დაკავშირებული საკითხებისთვის, რაც ასახულია იუსტინიანის ინსტიტუციებში. მათში განხილულია იმ ქონებრივ ურთიერთობათა კომპლექსი, რომელიც საკუთრების უფლების გარეშე ნივთის ფლობას ასახავდა. შუა საუკუნეების დასაწყისში ლიზინგის გამოყენების არეალი ძირითადად აგრარული და ინდუსტრიული სფეროებით განისაზღვრებოდა, თუმცა იყო შემთხვევები, როცა ლიზინგს სამხედრო ტექნიკაზეც გამოიყენებდნენ. 1228 წელს რეგისტრირებულია სალიზინგო გარიგება, რომლის თანახმადაც რაინდმა, ვინმე ბომფის მანგანელა გეტამ, იჯარით აიღო აბჯარი, რათა მონაწილეობა მიეღო მეშვიდე ჯვაროსნულ ლაშქრობაში. იმავე პერიოდში სალიზინგო ოპერაციები ხორციელდებოდა ინგლისშიც. თავდაპირველად ლიზინგი მოძრავ ქონებაზე ინგლისის საერთო სამართლით არ იყო აღიარებული, თუმცა გრძელვადიანი ლიზინგი უძრავ ქონებაზე დაიშვებოდა. მოგვიანებით უკვე 1294 წელს დაიწერა უელსის კანონმდებლობა, რომელიც პირდაპირ ეხებოდა ლიზინგს მოძრავ ქონებაზე. ინდუსტრიული რევოლუციის საწყის პერიოდში, მე-19 საუკუნის დასაწყისში, დიდ ბრიტანეთსა და ჩრდილოეთ ამერიკაში სალიზინგო გარიგებების რიცხვი კიდევ უფრო გაიზარდა. მოიმატა იმ პროდუქციის ჩამონათვალმაც, რომელსაც ლიზინგით გასცემდნენ. ამ პროცესებში განსაკუთრებული როლი სარკინიგზო ტრანსპორტის და ქვანახშირის მრეწველობის განვითარებამ ითამაშა. დაიწყო ქვანახშირის გადასაზიდვო აგონების იჯარით აღება, ნაცვლად მათი შესყიდვისა. ამას მოყვა ისეთი ფირმების ჩამოყალიბება, რომლებიც ყიდულობდნენ ვაგონებს, შემდგომ კი გასცემდნენ მათ ლიზინგით. მართალია, ლიზინგის იდეა ძველია, მაგრამ ტერმინი ლიზინგი თანამედროვე მნიშვნელობით შედარებით გვიან ჩამოყალიბდა. მისი შემოღება უკავშირდება სატელეფონო კომპანია ბელის მიერ განხორციელებულ ოპერაციებს. 1877 წელს კომპანიის ხელმძღვანელობა მიიღო გადაწყვეტილება კი არ გაეყიდა თავისი სატელეფონო აპარატები, არამედ გაეცა ისინი იჯარით, თუმცა პირველი საზოგადოება, რომლისთვისაც სალიზინგო ოპერაციები ძირითად საქმიანობად იქცა, იყო 1952 წელს სან-ფრანცისკოში ჩამოყალიბებული ამერიკული კომპანია United States Leasing Corporation, რომელიც 1959 წლიდან ცნობილია როგორც United States Leasing International. 60-იან წლების დასაწყისში ამერიკული ბიზნეს არეალი ფართოვდება, ხოლო ლიზინგი ცდება ერთი კონტინენტის ფარგლებს და ევროპაში ვრცელდება. 1962 წელს გერმანიის ქალაქ დიუსელდორფში ღალიბდება პირველი სალიზინგო კომპანია Deutsche Leasing. უკვე 80-იან წლების შუა ხანებში სალიზინგო ოპერაციების შედეგად გამომშვებულმა ფულმა 1 მილიარდ დოლარს მიაღწია. 80-იან წლების ბოლოსკენ კი 100 მილიარდს გადააჭარბა. სალიზინგო ოპერაციების ასეთი სწრაფი ზრდა განპირობებული გარკვეული შეღავათებით და მოქნილობით უფრო და უფრო მეტ ადამიანს აკავშირებდა სალიზინგო გარიგებებთან. დასავლეთ ევროპაში პირველი სალიზინგო კომპანიები 50-იან წლების დასასრულს ხვდება.
ინგლისში თანამედროვე სალიზინგო ბიზნესის პიონერი იყო კომპანია Mercantile Leasing Corporation. მოგვიანებით სალიზინგო ოპერაციების განვითარება შეფერხდა მათი სამართლებრივი სტატუსის ბუნდოვანების გამო. ამ პრობლემის აღმოფხვრა მხოლოდ მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც საგადასახადო კანონმდებლობამ ლიზინგის სამართლებრივი სტატუსი შედარებით დეტალურად განსაზღვრა. 60-იანი წლებიდან ლიზინგის ინსტიტუტი აზიის კონტინენტზე ვრცელდება და იწყებს განვითარებას. დღეისათვის სალიზინგო აქტივობათა უდიდესი ნაწილი სამ ტერიტორიულ ერთეულზე მოდის. იქნება ეგრეთ წოდებული გეოგრაფიული სამკუთხედი აშშ-ს დასავლეთ ევროპის და იაპონიის სახით. ამ უკანასკნელისთვის დამახასიათებელია სალიზინგო ოპერაციების შედარებით ფართო გაგება, რომელიც მომსახურების პაკეტის სახელით არის ცნობილი. და წარმოადგენს ერთგვარ კომბინაციას გაყიდვების, ლიზინგის და სესხისა, მას ასევე უწოდებენ კომპლექსურ ლიზინგს. ყოფილ საბჭოთა კავშირში ლიზინგთან დაკავშირებულ ურთიერთობებს პირველად მეორე მსოფლიო ომის დროს 1951-1955 წლებში ხვდებით. 1951 წლის მარტში პრეზიდენტმა რუზველტმა ხელი მოაწერა აქტს სახელწოდებით Land Lease Act, რომლის ძალითაც აშშ-ი სრულდა მოკავშირე სახელმწიფოთათვის ტექნიკის მიწოდების ვალდებულებას. მოცემული პროგრამის ფარგლებში მეორე მსოფლიო ომის განმავლობაში ჯამში 51 მილიარდ დოლარზე მეტი ღირებულების ქონება იქნა გაცემული, აქედან 31 მილიარდი დოლარის ღირებულების პროექტი გაიცა ინგლისზე, ხოლო 11 მილიარდი დოლარის ღირებულების საბჭოთა კავშირზე. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რუსეთის მთავრობის მიერ მიღებული იქნა რიგი გადაწყვეტილებები, რომლებიც მიზნად ისახავდა სალიზინგო ოპერაციების განვითარებისათვის ხელშეწყობას. 1994 წელს პრეზიდენტის ბრძანებულებით საინვესტიციო საქმიანობაში ფინანსური ლიზინგის გაუმჯობესების შესახებ განისაზღვრა პრიორიტეტები ამ ინსტიტუტის განვითარებისათვის. მოგვიანებით აღნიშნული ბრძანებულების შესაბამისად რუსეთის მთავრობა მიიღო რეზოლუცია საინვესტიციო საქმიანობაში ფინანსური ლიზინგის გაუმჯობესების შესახებ, რომელთაც დადგინდა ლიზინგის როგორც სამართლებრივი ინსტიტუტის ძირითადი დებულებები. ამის შემდგომ იყო უკვე 1998 წლის კანონი ლიზინგზე, რომლის მიზანს წარმოადგენდა ხელსაყრელი სამართლებრივი, ეკონომიკური, ორგანიზაციული და მეთოდოლოგიური პირობების შექმნა სალიზინგო საქმიანობის განვითარებისათვის. ამრიგად, ლიზინგის წარმოშობისა და განვითარების ისტორიის შესწავლა საშუალებას იძლევა დავასკვნათ, რომ ლიზინგის ინსტიტუტის დამკვიდრების პროცესი სხვადასხვა ქვეყანაში განსხვავებული სპეციფიკურობით ხასიათდებოდა. თუმცა ყველა შემთხვევაში ფინანსირების ეს ინსტრუმენტი კარგად იყო მორგებული მაშინდელ რეალობას, წარმოებით ურთიერთობებს და ხელსუწყობდა საწარმოო რესურსების უკეთ გამოყენებას. რაც შეეხება ლიზინგის არსა და მის სახეებს, ტერმინი ლიზინგი, lease, ინგლისური წარმოშობის სიტყვაა, და ზუსტი თარგმანი მას არც ერთ ენაზე არ მოეპოვება. უფრო ხშირად გამოიყენება სწორედ ინგლისური ტერმინი leasing, ვიდრე მათ მშობლიურ ენაზე არსებული ექვივალენტები. საქართველოში მის შესატყვისად იყენებენ ეგრეთ წოდებულ ფინანსურ იჯარას, უფრო ხშირად კი ისევ ინგლისურენოვან ტერმინ leasing, რაც ფიქრობ უფრო კორექტულია. ლიზინგის ხელშეკრულება ეს არის ფულადის სახსრების ინვესტირების ახალი ფორმა, მისი თანამედროვე გაგებით, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესისთვის წარმოადგენს მოკლე და საშუალოვადიანი ფინანსირების მოხერხებულ მექანიზმს. ეკონომიკური თვალსაზრისით ის შეიძლება განიმარტოს როგორც კონტრაქტი ორ მხარეს შორის, სადაც ერთი მხარე, ლიზინგის გამცემი, ხელშეკრულების მეორე მხარეს, ლიზინგის მიმღებს, უზრუნველყოფს ქონებით, განსაზღვრული პერიოდით და შეთანხმებული ფასის სანაცვლოდ. ლიზინგის ორი ძირითადი ფორმა გამოიყოფა, ეს არის კაპიტალური და ოპერატიული ლიზინგი. კაპიტალური ლიზინგი ძირითადად იდება გრძელი პერიოდით, 5-დან 10 წლამდე და როგორც წესი სალიზინგო ვადის გასვლის შემდეგ, ქონების ლიზინგის საგნის მიღებისათვის გადაცემას ითვალისწინებს. რაც შეეხება ოპერატიულ ლიზინგს, იგი გულისხმობს მრავალჯერადი მოხმარების ნივთის დროებით სარგებლობაში გადაცემას. ამ შემთხვევაში ვადა ხან მოკლეა 3-დან 5 წლამდე და ხშირად სალიზინგო კომპანია ლიზინგის საგნის ერთჯერადი გაცემით ვერ ფარავს მასზე გაწეულ ხარჯებს. თუმცა ამ ტიპის ლიზინგის ოპერაციობა ისაა, რომ არ ხდება ქონების სრული ამორტიზაცია და ის ვარგისია შემდგომი სალიზინგო ურთიერთობებისთვისაც. საფინანსო ლიზინგში ყველა მოსალოდნელი რისკი აქტივთან დაკავშირებით გადადის ლიზინგის საგნის მიმრებზე, მიუხედავად იმისა, რომ მესაკუთრედ გამცემი რჩება. ოპერატიული ლიზინგის დროს კი პირიქით აქტივის ფლობასთან დაკავშირებული ყველა რისკი, ისევე როგორც მის კარგ მდგომარეობას შენარჩუნება და დაზღვევის ხარჯები, ლიზინგის გამცემს ეკისრება. ოპერატიული ლიზინგი თავისთავში აერთიანებს სალიზინგო ურთიერთობის კიდევ ორ ტიპს. ეს არის renting, სახელშეკრულება ვადა განსაზღვრება 1 წლამდე ვადით, და hiring, სახელშეკრულება პერიოდი განსაზღვრება 1-დან 3 წლამდე ვადით.
ფინანსური ლიზინგის ერთ-ერთი სახეა ასევე უკანდაბრუნებადი ლიზინგი. ამ შემთხვევაში ლიზინგის საქმის წარმოებელი იმავე დროს მისი მიმღებიცაა. Უფრო მარტივად რომ აგიხსნათ, საწარმო თავისი ქონების ნაწილს მიყიდის სალიზინგო კომპანიას, მოგვიანებით კი დებს ლიზინგის ხელშეკრულებას მასთან იმავე ქონებაზე იმ პირობით, რომ ლიზინგის ვადის გასვლის შემდეგ იგი მას ისევ შეიძენს. უკანდაბრუნებადი ლიზინგის შინაარსიდან გამომდინარე, მას იყენებენ ფინანსურად გაჭირვებული ფირმები, რომლებიც ფულის დროებით დეფიციტს განიცდიან. ისინი ყიდიან წარმოების საშუალებებს, ისე რომ აწყვეტენ მათ ექსპლუატაციას და რჩებიან მათ ფლობელებად. Და ბოლოს, აუცილებელია ერთმანეთისაგან განსხვავოთ პირდაპირი და არაპირდაპირი ლიზინგი. Პირდაპირი ეს ის შემთხვევაა, როდესაც საგნის გამცემი თვითონ არის ლიზინგის საგნის წარმოებელი. სალიზინგო ოპერაციის ჩასატარებლად დამზადებული საწარმო თავის სტრუქტურაში ქმნის მარკეტინგულ სამსახურს, რაც ამარტივებს გარიგების მექანიზმს და ამცირებს მისი განხორციელების ხარჯებს. არაპირდაპირი ლიზინგის შემთხვევაში ხდება ქონების გადაცემა შუამავლის საშუალებით. შუამავლად გამოდის სწორედ სალიზინგო კომპანია, რომელიც მესამე პირისგან, მწარმოებლისგან შეისყიდის ლიზინგის მიმღებისათვის საჭირო ქონებას. ლიზინგის ამგვარ დაყოფას ითვალისწინებს ქართული კანონმდებლობაც, კერძოდ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 573 მუხლის მეორე პუნქტი. მიმწოდებელი შეიძლება იმავდროულად იყოს ლიზინგის გამცემი, თუ მიმწოდებლის ჩვეულებრივი საქმიანობა არის ქონების მიღება, ქონების მიწოდება ან ამ ქონების ლიზინგით გაცემა. ამ თემაზე საუბრით მინდა დროებით დაგემშვიდობოთ ლიზინგზე საუბარს, გამოგძებთ მეორე ვიდეო ლექციის ფარგლებში. მადლობა ყურადღებისთვის და გემშვიდობოთ.